ძალიან ცუდია რომ მოიმატა. ეს რა გიწევთ? საავრობა ახლა ტაქსი არ არის. ხავს ფული არ აქვს, საიდან გაზვიდა? ეფი იყოს კაიადა თუ გაზვიდა მე რა ახლა. აშენა მაგრამ მე და შეგა თქვა. რა თქმა უნდა ცუდია, მაგრამ საავრობათაც ძვირია. თუ დაიკლებს კარგია და თუ არ დაიკლებს ამ თავამთავრობა რა ქნას? ე თურქეთში აქედან მიაქვს და საფოს აქედან მიაქვს. თუ ის უფრო ძვირია ვიდრე აქა. ბენზინზე ვაფშე ძალიან ძვირია. რა უქნათ? ჩვენთან არ არის საქართველოში. აბლად მე ფიქრობ რომ მერე იქნება კარგი. ჩვენს ბორჟომი გავიდოთ, მერე ბენზინი მიიღოთ. ბენზინი გაძურებული ამ არ, ჩვენ მაინც ფეხი დავდივა და რა მნიშვნელობა აქვს? ჩვენზე არ არის დამოკიდებული თორე კი ბატონო არ შეიძლება ასე რომ დაურაზე აძვირებენ ყველაფერს. და მერე აღარ აკლებენ. დოლარი იწევს, არ წევენ, არც ბენზინსა და არც პროდუქტსა. და ესეთ გაჭირვებაში ვარ. ცუდი, რა თქმა უნდა. არ უნდა იყოს მასეთი სიძვირე. ბენზინის სიძვირე ძალიან სირთულეს წარმოადგენს ჩვენ ცხოვრებაში. თან ჩემი მაგაც საზრუნავია იქ რო ზიან 24 საათი და არაფერს არ აკეთებ. ავტომობილი არ ამყავს, მაგრამ საწვავი ნამდვილად კატასტროფული ფასები არის, საჭირო არის ფასების დაწევა აუცილებლად. ხშირად მაგალითად მიწევს ექიმთან მათი წაყვანა და ამ დროს საწვავში იმდენს ვიხდი, რამდენსაც მაგალითად ზოგჯერ წამალში არ ვიხდი. კი, შეიძლება, რა თქმა უნდა, გაძვირდა ტრანსპორტირება, გადაადგილება, შემოსავალი რჩება იგივე, კურსის გაუფასურებაც ამას დაემთხვა ზევიდან. ასე რომ ყველა მხრიდან გვიტებს ფინანსური კრიზისი. გიზი უნდა იყოს, რომ გიხაროდეს ადამიანს საწვავის გაძვირება. არ მიხარია ნამდვილად.